კავშირი შემოწმება როგორ გესმით ლაზი გაჩები ეგრესიულად ავღანეთში ჩვენი მართლაც გმირი მეომრების მონახულება ეს ერთის მხრივ არის დადასტურება მთელი საქართველოს მხრიდან თუ როგორ ვაფასებთ მათ ღვაწლს საქართველოს უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და მთელი გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფაში ასევე მე პირადად მინდა გავეცნო ადგილზე თუ რა პირობებში როგორ მდგომარეობაში არიან ჩვენი ჯარები რა უჭირთ რა ოლხინთ და ასევე მექნება ორმხრივი შეხვედრები ავღანეთის ხელისუფლებასთან იმიტომ რომ ჩვენთვის ავღანეთის ხელისუფლების დახმარება რომ ისინი ფეხზე დადგნენ რომ ისინი რეალურად ახორციელებდნენ საკუთარ უსაფრთხოებას ძალიან სწრაფად რომ ჩვენ მოახერხოთ ჩვენი ჯარების უკან სახლში დაბრუნება არის მნიშვნელოვანი თან ჩვენ ვიცით თუ რა მძიმეა საბჭოთა ოკუპაციის ქვეშ ყოფნა ეს გავიარეთ ჩვენი ისტორიიდან და ესეც უფრო მეტ სიახლოვეს და სიმპათიებს გვიჩენს ავღანელების მხრივ მიმართ რომ მათ დავეხმაროთ.